7 მაისს ბარ სახელოსნოში გამართება PVP Battle-ის მესამე სეზონის ფინალური დაპირისპირება. ბილეთების შესაძენად მიმართეთ tkt.ge'ზე. ლინკი აღწერაშია. ახალი გრძელდება PVP Battle-ის მესამე სეზონი და დღეს ნახევარფინალებია შევქმნათ ხმა ორი. Yes! Yes! სანამ Battle-ზე გადავალ ჩვენ ჟიურის წევრებს გაგაცნობთ. ოზისთვის შევქმნათ ხმა ორი. PVP Battle-ის პირველი სეზონის გამარჯვებულისთვის პელესთვის შევქმნათ. ქართული ჰიპ-ჰოპის ჯონ ჯონსი ძვალისთვის შევქმნათ მაური. Yes! ერეკლე დეისაძისთვის შევქმნათ მაური. დღეს ისინი ჩვენთან ერთად არიან და ჩემი ძმა კაცისთვის 9 rhyme. Yes! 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 Wow, დავიწყოთ. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. Yo Solon, warguvs tichumes rogorc gazi jazianu sheno bashia tsona mzime bratsi. Sul gazi rogorc itkhoda dasi. Arapes ar tsarmovadgen var mtveri mitsis tan tslebits midis var uflis meomari mtsqemsi paris chemi washkatsoba, chemi gvari, chemi swani baba isom tepshi aris, chemi teri iknebit tu megobari kheli unda chamugarto tsesi asi aris. Good, good, good. MC chemgan khel martskhniv. MC სპოილერი მესამე სეზონის გამარჯვებული. ვა! ზადვარდ! აიგრე, რომელი იწყებ? პირველი ვერსია MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ეიო! Yo Solon, წინაზე გამოცდილება მაკლდა, მაგრამ Battle-ის მერე კომენტარებს რომ კითხულობდი, ეს ყველაფერი უფრო საინტერესო ჩანდა. თან შეხედე მაყურებელო სეზონი როგორ განვითარდა. g.una Battle მოიგო, მონტანა X-Men-ი გახდა, რუსია სემინემი შეუკვეთე, Battle-ზე მოვედი და ქუთელია ენემი დამხვდა. სკან ადგილ უარეთ აქ ჩქიმ ჯიმა Solon-ზე გერგეს ვაგახანგა. Solon'ze gerges vagakhanga, torem karebtan iso melodeba katafalka. Minda rom gamoichino pativisema Battle-is dasatsqishi da khalks vachvenot rom araperi ar aris piraduli. Aha, chartqi. Gesme mara kuteli gamozakhebit khlezia shemekho qbilebit. She sheizleba poteli khar, magram chem zgvedit aris mteli samargalo. შეიძლება ფოთელი ხარ, მაგრამ ჩემს გვერდით არის მთელი სამარგალო. სახელოსნო ბარში დაიკარგები და დაბალი ზონით გადაგიტა თაფხაზეთში თეთრი ტომარით. იგი არ გაინტერესებს, წამოდი ენგურში უნდა გაბადაო, მგონი შენი კარიერის დასრულების დრო არის. FlowFlow-ზე დადებული ჩემ პირველი Battle. ვაკარე FlowFlow-ზე Green Flame-ით დავანთე ცეცხლი დღეს შენთან მომიწია დაწაკება. ყიდულობ 30 ვერცხლით. იქნებ ვინმე? იქნებ ვინმე? იქნებ ვინმე მითხრა ჯერ ენემი შეიქმნა, თუ კვერცხი ღმერთია მოწმე. ძიმე წონების თრევა ვერ შეცვლის გონების დეგრადაციას. ამის სტრეკები ვის გაქვს მოსმენილი? იმენა ემინემის სტრეკებზე მიკროფონით მასტურბაცია. დღეს მოსული ხარ ამბიციებით, მაგრამ Solon-მა ყველა X-ი აგინდო. დღეს უნდა გაცხადინო ჰიდროელექტროსადგური. ბეთლანდე ბევრი მეუბნებოდა რომ ენემისთან გამიჭირდებოდა. ხო და შეგეცით ბიჭო, ჯერ ამას ბეთლზე ვათრევ სახით, მერე გარეთ გავიყვან და ბოდიშები უნდა მივიღო. ამას თავი ნიჭიერი გონია, მონტანა რაუნდი გამოტოვა და მაგის ხარჯზე მოიგო. ისე როგორ გირჩევნია, ჟიურის ვენდო თუ ხალხმა ნომერზე SMS-ები გაგვიძროს? შენში არაფერი არ არის საინტერესო. ღმერთი რომ ქმნიდა ენემის და ფერებს ასხამდა, რეპის ელექსირი გამოტოვა. იცოდა რომ ამისგან რეპერი არ გამოვიდოდა და პროსტა ემინემის ფანი გამოხოხდა.
მე ამ სფეროში ახალი ვარ და ციმბირული აღზდა ჩემთვის ახლა იწყება. მაგრამ შეხომ ამ სფეროში ბერდები. გამოცდილება და გამოცდილება საფუძველია ნაშენები წლების. ნამუშევრებში ყველას გვაჯერებ რომ წორვალამდე ხარ მისული და ეგ არის შენი მინუსი რომ თავი გონია ქართველი ემინემი და დამწყებ არტისტებს შოუს გვიდგავ. შენ ემინემი არა ბავშვთა გასართობი ცენტრიდან გამოქცეული კლოუნი ხარ. პატარების გართობა მოგბეზრ და ეხლა უფროსებზე გადმოხვედი. შენ ვინ უნდა მოატყუ აქ 10-დან 9 დევნილია თითქმის. გაიცანით 40 წლის MC რომელიც რეიტინგს ხობს ემილიატივის. 40 წლის MC რომელიც მასტერის გაგონებაზე ეგრევე ბოდიშებს იხდის. მე ვარ AKA შეხარ ბავშვების გასართობი ტირი. ისე ტელეფონს ხმა გაუთიშე. თორემ შეიძლება დაგირეკონ და გითხრან. ისა ენემი, ჩკიმჯიმა. ვიცით რომ ბეთლი გაქვს დაკავებული ხარ, მაგრამ ემილია ტირის. მინიმალებმა მაგ გამოგონილი პერსონაჟების უკან. პრობლემა თუ არ გითხრას, მე გეტყვი უკვე გაიზარდე დიდი კაცი ხარ. შულებს რა უნდა დაუტოვო? შულებმა რა გინდა თქვა რომ მამამისი მწყნელი გამოძახებით იყო, რომ მამამისი ბოდიშებს იხდი და რომ მამამისი ურეკავდნენ ბაიძიადიოდა და ტანსაცმელს იხდი და ეს პროსტა რჩევაა, ბრო. შენი ჩაჯმულის გამო ბავშვებს არ უნდა დაცინო სკოლაში რომ გავადრო. სოლონი გიჟი კაცია ბოლომდე დაგიშვებს. პატარა ბავშვებს გავზრდი ბომბებს შევკიდებ და როგორ სტროა ცხენით აგიღებ. გიდა მაყარო ფანჩები ვარ ისრაელის ჩემ ისრაელი რკინის გუმბათი ჩემს ყელს წაიღებ. იყოს ნება უფლის, აქედან ცოცხალი გავალ ფინალში ან ჩემი გვამი ჯეორეპის ძაღლებმა დაგლიჯეთ. ვუყურე პაციენტს და ხვდები რომ ქირურგიული ჩარევის გარეშე ამის გადარჩენა გამიჭირდება. უნდა გავფატრო ბოლომდე გვამი და გამოვიკლიო ამ ჩემისას ემინემის გაგონებაზე რატომ მოდგება. შერა გონია გამოცდილებით მომიგებ. 20 წლის ვარ და ჩემი შედეგები შენ შედეგებს მალე გადახაზოს. თუ გონია რომ ჩემზე ძლიერი MC ხარ გადახედე შენ წარსულს და მიხვდები რომ დღეს სოლონი მებადურია და ჩემს ნაცვლად ბადეში გაები. შენ თუ გონია მარტივად მიმირთვებ საკლაპომილში მოათავსებ ჩემს ბარკალას. ენემი მინდა შანსი მოგცე. აი ეს იაკიდან თორემ დღეს მე ვარ ბოროტის სტომატოლოგი პირს არ დაგაკეტინებ. მანამ სანამ ჩემი ბარკალაშის რეცეპტორები გზნობას არ დააკარგვინებს. მე ბევრად მომზადებული მოვედი. შენ გინდა დაიჭირო მომენტი მოიცა დაიჭირო მოვედი. დღეს მე ვარ მწყნელი გამოძახებით უნდა ამოვწრო რესურსი პოზების. ხოდა სად გავჩერდი? მომენტი დაიჭირო. დღევანდელი ბეთლი შენთვის ტრაკის კიბო. ჩემი სასქესო ორგანო გამაყოჩებელია შეგიძლია გაიჭხრო და მერე მთელი პევიპა დავპატიჟო ჩაის და ტკბილეულზე ვნებ რა მომენტი რომ არის. ეს ისიც რომელი ბიჭია? ჯერო მთელი საქართველო გადისა. მე რადგან და მთელ საქართველოს აგვიხსნა რომ რო დისკულტურის შემოტანა უნდა და თან ბოდიში მოიხადა დისისთვის. რა ის შემოტანაა, გადმოტანა ბიჭო, შეხომ არ გამოყლევდი. ესტრადის აისბერგმა პირში მოქცა და პევპე ბეთლში გამოხვედი. ესტრადის პევპე. ხო, ენემი იმდია დუთავმოყარეო კაცია, ბეთლზე რაც გინდა უხსენე ყველაფერს ატარებს. იმდია დუთავმოყარეო კაცია, ბეთლზე მეუღლეს ატარებს. ისე შენს გოგოს დიდი პატივიცემა ჩემგან. წარმომიდგენია როგორი ძნელია მთელი ცხოვრება რომ უნდა გაატაროს შენაერ ყლესთან. ნუ გაშინია დამშვიდი, მეორეჯერ ყლეს დამიძახებ და სახეს აგახებ ოსი ვიყო. ყლე. ნახდება და დღეს მოხდა PVP-ზე ჩხუბი პირველად, რა ვიცი მე რაც მახსოვს. ეს არის ქართული ჰიპ-ჰოპის დოკუმენტური მასალა რა. აი 10 წელი როგავა ამ ვიდეოს, სადღაც ნახავთ რომ PVP-ზე პირველად ჩხუბი მოხდა. კაპი მაქვს, ბინტები, ხელთათმანები, ვისაც უნდა ვათხოვებთ სვეჩი ოღონდ. საკაიფო. ბოლოზე ხარ, ანუ კაპი მაინც ცოტა ჰიგიენის ფონში თავისი მოიტანონ და გაუკეთებ იმენა ყბაზე დაუსვავ ჯიგრულად ბინტებსაც ხელზე დავახვევ რა. სხვა რა გითხრა ახლა მე ფორმაში არ. რა აი თქვი, ახლა რას ფიქრობ ცეთში, ოღონდ მართლა რას ფიქრობ? ფაქტი თვითონ ზაანყლევა იყო, ანუ რაც მოხდა. არა, ბაზარი არა, მაღაზია აღარცაულოთ ოყლევა მოხდა, ანუ უკვე მოხდა. ეხლა რას ფიქრობ რა, ანუ ეხლა რა ხდება? რავი, ჩემი აზრით, შემდეგი ბატონმა ჩატარდეს, ანუ KMC და g.una უნდა გამოვიდნენ და გააგზელონ და ეს ანუ არა, ეგ გაგზელდება, არა, აქ რა გზელდება თქო შენი აზრით, ეხლა რა, ეხლა რა. ეხლა მე მგონი დამთავრდა, რავი, შეიძლება ის თქვას, რომ აქ არ უნდა იბატლავონ? არ ვიცი, ჩემი აზრით აღარ უნდა იბატლავონ. ენემი დამარცხებულია დღევანდელ. მე მგონი უნდა იბატლავონ. არა, არა, ასე არ არის. მე ენემის ვერსია არ მომისმენია, შესაბამისად არ ვიცი დამარცხებულია თუ არა. ბიჭო, საქციენ თუ დამარცხებულია. ჩემი დამარცხებულია. ეხლა
მე რეპზე მაქვს საუბარი რა. ბიჭო, თუ რეპია, ეს ხედავ, ეს რეპი არ არის ძმა. ბიჭო, ხო, ეს ახლა რეპი აღარ იყო რა, ეს ხარ და მაგაში, მაგრამ მე რეპის მოვედი, გაიგე? მე ვაფშე ზოგადად ზალადობის წინა აღდეგი ვარ და არ მინდა რომ იჩხუბო. გამოხდა ეხლა ბრა, ჩემ ხდები ვაფშე საერთოდ. მენა საქართველოსი ვცხოვრე. ჩვენ ჩოქი. ჰა? ჩვენ ჩოქი ხა? ბიჭო, მე ცოტა ისე ჯიუნას და KMC-ს ვეთვის დროს ველოდი. ახო ასე ხარ და ცოტა გამიწდა რა, რაღაცნაირად. ამათ ძუზე რა. რაღაც გავალდა ვაფშე ეგ დაგე. ჩვენ ასე. ბიჭო, მე კომპეტენცია არ მაქვს UFC-ში არანაირი და ბიჭო, კარგად იყავით. მე მეგობრეთ ერთმანეთს. ყველაფერი კარგად იყავით. მე პროსტა გამოვყვები. ჩემი აზრით, მაო ბეთლზე რომ გამოდიხარ, ელემენტარული გამზე მე ხა ჩემს არანაირი ეპირადული არც ენემის მიმართ და არც სოლონის მიმართ არც ერთია ჩემს მაკაცი და არც მეორე ორივეს მიმართ რეპერული პატევის ცემა და ასე შემდეგ. თუმცა ბეთლებს აქვს თავის წესები, თავის ჩარჩოები და ეს რაც იყო ჩემი სუბიექტური აზრით არანაირ ჩარჩოებს არ ცდებოდა და რაც იმოქმედა ენემი მე მაგას არ ვეთანხმები და კატეგორიულად იმ ბეთლერებს რომელიც მე მიყვარს ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება. ეგ არის ჩემი აზრით. ენემი მოგესალმები კიდევ ერთხელ ძავი. ჯერ მაინტერესებს ამ ყველაფერს ვიღებთ ბეთლისგან რამოდენიმე დღით მერე. ასე რომ მაინტერესებს პირველში როგორც თავს როგორ ხარ? რა მშვენივრად, ერთადერთი იმედგაცრუება იმაზე მაქვს, რომ აი ძალიან დიდი ხანი ვემზადებოდი, ნუ რა დროც ქონდა ეხა თანაბრად რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ხარისხიანად ვიყავი მომზადებული და აი ერთი სული მქონდა, რომ აი პერფორმანსი ჩამეტარებინა რა, არა მარტო ის, რომ რაღაც სილაპარაკო რა. აი მაგაზე მაგ გულის წდომა, მაგრამ ეგ არაფერი რა, ზოგადად ის არ ვარ ხოლმე, რომ რაღაცები ვინანო და მე სინანულს გადავყვე და რაღაცე დეპრესიებში წავი. ასე რომ თავს ვგრძნობ მშვენივრად, პირიქით ანუ ბევრი კარი გაიხსნა ამ მესამე სეზონის შემდეგ ჩემთვის და ეხლა ვაპირებ რომ თითოეული მოვიარო რა. ასე რომ ჩემ ხრივ ყველაფერი იდეალურად არის. შენი ეგა სეზონი როგორ მოგეწონა? საერთოდ თავიდან ბოლომდე. აი ეხლა ბოლოსაც ნახავ. იმიტომ რომ მე სეზონი გამაზე რა. ხო, არა მე აი ხო რა, აი მეორე სეზონთან შედარებით ჯერჯერობით მე მეორე მირჩევნია. ანუ overall გულისხმობ რა, ეხლა ფინალი რო შედგება, მე თავიდან შევაჯამოთ, პირიქით გამიხარდება, თუ მაგის საშუალება მომეცემა და ჯერჯერობით ყველაფერი მიდის იდეალურად, ნუ იდეალურთან ახლოს ალბათ რა. იდეალური მთლად ვერ არის. ფინალი და რადგანაც ჩვენ შეიმეთოს და ხალხმა მეორე ფინალისტის შესახებ ჯერ არაფერი არ იცის, ესე ირიბად ოშე, სახელები რო არ ვთქვა, ისე მაინტერესებს შენი აზრი, რაც ფიქრობ, როგორი ფინალი ბოლოდება რა? იმიტომ რომ ეხა ასეთ ვისი ფლატისტი იცი რა. კი. ფინალი უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში ცეცხლოვანი, ანუ ჩემი აზრით, სხვა აზრი თუ არსებობს ვინმესთვის, არასწორად ვფიქრობ, კიდევ ერთხელ უნდა დაფიქრდეს რა. იმიტომ რომ ვიცნობ ორივეს, ჩემთვის ორივეს სტილი არის მისაღები. ერთ-ერთისგან უფრო მეც მოველოდები, იმიტომ რომ უფრო მეტად გამოცდილია. ნახოთ რა. ჩემი აზრით, იმეც არავის არ გაუცრუებს და პირიქით ძალიან კარგი ფინალი იქნება და ანუ მერე რო შეადარებენ ამ ფინალებს რა. ნახოთ მე როგორ დაალაგდება პირველი, მეორე, მესამე. დაახლოებით ხვდები, მაგრამ აი თლად მესამე ვერ იქნება, ასე მგონია რა. ოკეი, მე კიდე ბოლო კითხვა, იმიტომ რომ რა ბევრი კარი გაიღო. კი. მაინტერესებს დასგეგმა რა იდეებით ხარ დაგეგმებით, რომ ჩვენც აქტიურად ვიყოთ და შენშა. ხო, აი ეხა ბეთ ფინალის დადებამდე ალბათ უკვე ჩაეშვება ჩემი YouTube არხი, რომელიც იქნება ასე ვთქვათ ჩემი ლეიბლიც. რომელიც ძალიან ბევრ რამეს მოიცავს, როგორც მუსიკას, როგორც ჯანსაღი ცხოვრების წესს, როგორც ჩაცმას, როგორც ფიზიკურ აქტივობას და ასე შემდეგ. სახელს ბარემ გავამხელ, ჯერ არ არის ჩაშვებული, მაგრამ იქნება და ეხა იყოს უკვე ამ ვიდეოს დადების დროს. ერთმევა აი ასე. და თუ შემეკითხები, როგორ უნდა ივარჯიშო, გიპასუხებ, აი ასე, როგორ უნდა დაწერო მუსიკა, აი ასე, როგორ უნდა ბეთლი, აი ასე და მოკლედ იქნება ისეთი ადამიანები, რომლებიც ჩემზე ჭკვიანებიც არიან, ჩემზე ცნობილებიც არიან, ჩემზე სასიამოვნო მოსასმენებიც არიან და ასე რომ ძალიან ბევრ კარ კოლაბორაციას
ეს გეგმავდა, დარწმუნებული ვარ, ეს არხი გადაეცემა თაობებს და გაერთიანებს აი თქვენი პროექტივით, ანუ ბევრ ადამიანს, მაყურებელს, მსმენელს, მონაწილეს თუ ასე შემდეგ, რა. და ამ ბეთლის შემდეგ ზუსტად, რავი, მართალია გამოვეთიშე, მაგრამ როგორც ბეთლ რეპერი, მე პირადად თავს დამარცხებლად არ მივიჩნევ, იმიტომ რომ ვიცი რაც მქონდა, ვიცი რაც შემეძლო ყოველ შემთხვევაში. როგორც პიროვნება, საკუთარ თავთან ვარ მართალი და ეგეც კომფორტულად რომ ხარ საკუთარ თავთან, ეგეც ძალიან დიდი მიღწევა არის და როგორც ენემი, ჩავთვალოთ, რომ ახალი საწყისი არის ენემისთვის, როგორც ჩემი მსმენელისთვის, როგორც ზოგადი მსმენელისთვის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ჩემი მსმენელი გახდები ახლა თუ არ ხარ. და რავი, ჩემ არხზე, აი Facebook გვერდზე, ენემის გვერდზე თუ მოიწერებით, შემძლია ასე ჩამოგილაგოთ რა, რაც და როგორ ვაპირებ და დარწმუნებული ვარ, მოგეწონებათ სამომავლო ნაბიჯები. სხვა მხრივ, რა შემძლია ახლა თქვა, რომ PVP, ანუ ჩემი კარიერის ძალიან დიდი ნაწილი იყო ყოველ შემთხვევაში, უარყოფას აზრი არა აქვს და ანუ ზოგიერთი თვლის უბრალოდ და მე პირადად ყოველთვის ვამბობდი, რომ უდიდესი ნაწილი იყო. და მოკლედ აი გულის წყვეტა ზუსტად მაგაზე მაქვს, რომ აი ვერ მივახწია იქამდე რა, სადაც მე მინდოდა ყოფილიყავი. მაგრამ ეგ არაფერი, პოხვი. როგორც იყო და ენემი, პოხვით. Fuck it. აბარა. აი წარმატებებს გისურვებთ, ხო, ყველა წამოწებაში და დარწმუნებული ვარ, ბევრ კარგანებს გვაჩვენებთ, რა. კი. აბა და ტრენინგ მაყურებლებსაც მინდა უთხრათ, რომ გადავიდეთ ახალ არხზე და ნახოთ რა სიგიჟეებს შემოგთავაზებს ეს ადამიანი. წარმატებები კიდევ ერთხელ და მადლობა, მადლობა ასევე თქვენც. ჩემს ახლა შეძენილ ძმაკაც სოლონს მივესალმები, როგორც ძამი. კარგად ძმაო შეხედე. ჩემი თარია ვაფშე ყველაფერი რასაც აკეთებ, იმენაც მაკაცი კაცი ხარ და რასაც ჩვენ ერთად დაკეთებ ვაფშე ბიზნესია რა. მე მაინტერესებს ვინაიდან და რადგანაც ესეთი ჰარდკორი რაღაცებით აფიქსირ და შენს მეტყველზე პირველ რიგში მაინტერესებს როგორი ემოციები ხარ ამ ყოველთვის მე რა. ჩო სიმართლე გითხრა, მაგრად გაასწორა ძმაო რა, იმიტომ რომ გამოცილი რეპერები გამომყავს მდგომარეობიდან ძმა და თან მიზანშიც ვერ არტყამენ რა, ეგ არის კაკრას რა. ოპინანტი გამოყავს ეს გამოცილი რეპერები, ამდენი წელი რო საქმეში არიან და თან არ ვიცი რა საქმეში არიან, მაგრამ შენ ხო ერთხელ ახალ ფაქტს იცხებ გიჟივით ბეტლის და ახალი ტრეკები გაქვს, ახალი პერფორმანსები გაქვს, ვიცი კლიპსირები და მთელი იმით ხარ გადართული ჩისტა მუსიკალურ ამბავში, როგორ მიდის მარკონცერტები გვაინტერესებს. კარგად მიდის, დავიწყე საკაიფოდ. ვაფშე ვაპირებდი თავიდან, რომ როგორც არტისტი მინდოდა ჩემი აზრი გამომეხატა სხვა რაღაცეებთან დაკავშირებით რა, მაგრამ ეგრე მომიწია, რომ რაღაც თემებზე უნდა ვისაუბრო რა და ჩემი აზრი გამოვხატო ჩემ ხალხთან ერთად და ბეთლი რო დაიდება, ან ბეთლის მერე დაიდება დაახლოებით, ან იმ დღესვე დაიდება, ან მეორე დღეს დაიდება რა. ეგრე მაქვს გათვლა გაკეთებული. ეს ახალი ტრეკი რომელიც მოგვიმზადე, ხო? კი, ეგ. მე ვიცი რომ ამ ტრეკისკენ გაკეთება ვაფშე იდეაშიც არისო, მაგრამ ისეთი ფაქტები დაფიქსირდა რომ ზია ტრეკის გაკეთება. ეგ არის. ტრეკი მოსვენილი მაქვს, თუმცა კლიპი არ მაქვს, ახლა ვიცი რომ კლიპი შექმნება, ხო? კი, კლიპთან ერთად იქნება. დიდი შრომა ჩაიდო მაკლებში რა. შვენიერია ძალიან, ყველანი ველოდებით გიჟებით. ეხლა ერთი მთავარი კითხვა, ამ კლიპის გადაღებამ და სიმღერების ჩაწერამ ცოტა კურსიდან ხომ არ აღჭრა. იმიტომ რომ შენ გელოდება ესეთი სასწაული რამე, მოხვედი კაცმა მწყობრიდან გამოიყვანე ხალხი და უცებ ფინალისკენ გზა გაიკავე შენივე ხელებით. მაგარი ბიჭი ხარ, მაგრაგელოდი ხოლმე და მაინტერესებს ფინალისტვის როგორი ემოციებით ხარ და რას მიგზადებ ხა? ვაფშე თავიდან ვფიქრობდი, რომ ბეთლის პერიოდში საერთოდ არ მემუშავა რა ტრეკს, მაგრამ რადგან მომიწია, არ გადავრთულა რა ძალიან, ანუ ერთი დღე ჩაუჯექი ისე რაც მინდოდა გამეკეთებინა და გავაკეთე და ფინალი კიდე ცეცხლი იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ აი დასაფასებელი კაცი შემხვდა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება რა. და კიდე ერთი რაღაცის თქმა მინდა, რაც იყო იმ ბეთლზე რა. იმდენად ბევრი ადამიანი წერდა ენემიზე, რომ ხო ხტები მოგიგებს და ასე შემდეგ და რაღაცა, იმდენად მოტივირებული ვიყავი, რომ მეც არა მარტო ენემი როგორც იძახის რა, მეც ბევრი მაგარი ფანჩი მქონდა და ძალიან მაგარი რაუნდები მქონდა რა. იმდენად რომ პირველში რაზეც გამომივიყვანე მდგომარეობიდან, მეორე მესამეში შეიძლება თავი დაებრიდა რა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ესე ჰაი ხო, კი ეგ არის. თან შენც იყო შემოთავაზება გაგრძელების ჩემი მხრიდან და რავი, ესე ჰაერზე
ნათქვამი მოგებები მე არ მჩვევია რა. ამიტომ ზო ეგეს. ჩემი აზრით დავაფიქსირე რომ როდესაც ვისაუბრეთ შენ გამოხატე სურვილი რომ ამ ფაქტისგან მიუხედავად შენ არ გაინტერესებს შეიძლება გააგრძელო და ისიც მახსოვს რომ თქვი რომ პროსტა იცოდე რომ მეორე მესამე რაუნდიც ესე არა უარესი მექნება. სუსტად ეგრე ხა. ხო, ანუ მე უბრალოდ არ მინდა რომ ვინმე მიფიქროს რომ რაღაც ვითომ რაღაცა ესე გადახველი ფინალში და რაღაცა. ხო, ეგ არის ზუსტად. პირველი რაუნდისგან ჩვენ ყველანი ახლოვანებულად ვიყავთ, მართლა ყველას გავისწორდა. აი, სადაც მაგასო კაცი გავართ უკან ყველანი და ყველა იმ აზრზე ვიყავით რომ სადღაც ეჩვია რომ არც ელოდებოდა შენი ოპონენტის და არც ჩვენ არ ველოდებოდა. ეგ არის ზუსტად. და დარწმუნებული ვარ მეორე მესამე რაუნდი უფრო მაგარი იქნებოდა. მე იცი რა მაინტერესებს, იყო რამე ისეთი რისი თქმაც გინდოდა და სიტყვაზე ან არ მოგიხერხდა, ან ჩათვალე საჭიროთ რომ არცა თუ გაკრამე ეგეთი საქმელი ჩვენ, იმიტომ რომ ბევრი გაურკვევლობაში დარჩება მაინც რა, ეს ინტერვიუები ჩავწერეთ, ვილაპარაკეთ ყველაფერზე, მაგრამ მაინც ბევრი გაურკვევლობაში ჩავარდება და მაგიტომ მაინტერესებს შენ თუ გაკრამე ისეთი რისი თქმაც გინდა და დაფიქსირება აზრის აგერა პლატფორმა. კი, ორი რაღაც არის, სამი რასაც რაც მინდოდა მეთქვა რა. ერთი ის არის, რომ ზოგადად ხალხი ცოტა სხვანაირად უყურებს მაგ ყველაფერს, არ არიან ჩახედულები რა. ბეთლის წინ ყველა არტისტი ვთანხმდებით რაღაცაზე, რასაც ვატარებთ და არ ვატარებთ რა. მაგრამ ამ შემთხვევაში ისე აღმოჩნდა, რომ ჩვენი შეთანხმება წყალს გავატანეთ რა, რატომღაც, იმიტომ რომ ჩემგან დაცული იყო და ფსიქოლოგიურ რომში წააგო რა, ჩემი აზრით ენემი. რაც შეეხება მეორე საკითხს რა. ბეთლზე მქონდა ესეთი პანჩი, რომ მეთქი ჯერ ამას ბეთლზე ვათრევ სახით, მე გარეთ გავიყვან და ბოდიშები უნდა მივიღოთ ქო რა და მივიღეთ ზმა.